მოგესალმა გოგა TV-ზე. Момхиблели хайровани модели Кристи Қипшидзе უკვე წლებია ქართულ პოდიუმს ამშვენებს. Ამჯერად მისი წარმატების ფორმულით ჟურნალი გზად დაინტერესდა. Მოდელმა გულწბალადი საუბრა პირველად ოჯახის დანგრევის შესახებ. 26 წლის ვიყავი, როცა მეუღლეს დავშორდი და ეს სასიამოვნო ფაქტი სულაც არ იყო. Ფილმს რომ უყურებ და იქ შორდებიან ერთმანეთს, ამაზეც ნერვიულობ. Და როცა ეს შენს ცხოვრებაში ხდება, სასიამოვნო ნამდვილად არ არის, მაგრამ ამან არ უნდა დაგაბრკოლოს. Თუ ყველაფერს სხვა თვალით შეხედავ და იფიქრებ, რომ ცხოვრება გრძელდება, რომ ყველაფერი იმიტომ ხდება, რათა შენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვალოს, ყველაფერს მშვიდად შეხვდები. Შეიძლება ვერც იპოვო ადამიანი, რომელიც შენი ცხოვრების მეგზური გახდება, მაგრამ არც ეს არის ტრაგედია. Თავარია ადამიანს თავისი თავი უყვარდეს, საკუთარ თავთან იყოს ჰარმონიაში. Როგორც კი ამას მოახერხებ, ეს დადებითი ენერგეტიკა ირგვლივ მყოფებზეც გავრცელდება. შენ ამ ენერგეტიკას ასხივებ და ხალხი უფრო მეტ პატევს ქცემს. თავდაჯერებული და თავის ძალებში დარწმუნებული ქალი ყოველთვის მიაღწევს წარმატებას, რაც უნდა რთული ცხოვრება გამოიაროს. Амбопс Кристи Қипшидзе журнал «Гзастан» интервьюში. Დღეისათვის სულ ეს იყო. Გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Მოიწონეთ და გააზიარეთ.